46 წელი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის აღსაყრებიდან საზემო წირვა სიონის საკათედრო ტაძარში მიმდინარეობს. პატრიარქს უკავშირდება ქვეყნისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვან ადგილებში ეკლესია მონასტრების აშენება. პატრიარქის კურთხევით აშენდა სამების საკათედრო ტაძარი. მისი აღსაყრებიდან დღემდე დამკვიდრდა ქართული მრავალხმიანი გალობა. წლების შემდეგ კი საგალობლებს თავად პატრიარქი წერს. 25 დეკემბერს ეკლესია დღესასწაულობს წმინდა სპირიდონ ტრიუმფუნტელის ხსენების დღეს და 46 წლის წინ სწორედ ამ დღეს სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში შესრულდა მისი უწმინესობის ინტრონიზაცია და ეს პერიოდი მისი უწმინესობა მუდგა სათავეში საქართველოს ავტოკეფალურ სამოციქულო ეკლესიას ულოცა მის უწმინესობას ამ თარიღს ღმერთმა ინებოს, რომ დიდხანს ყავდეს ჯანმრთელად და მისი ლოცვა-კურთხევა არ მოკლებოდეს სრულიად საქართველოს.